საღამო მშვიდობისა მეგობრებო და კვლავ საღამო 19:45 თბილისის დროით და ეროვნული ლატარის ონლაინ პლატფორმა მზად არის რომ მორიგი გათამაშება თქვენს წინაშე წარადგინოს, რა თქმა უნდა პირდაპირ ონლაინ ეთერში მეგობრებო. დღეს დაბადების დღეა ერთ-ერთი ყველაზე დამახასიათებელი გარეგნობის მსახიობის. ჰოლივუდში 1957 წელს დაიბადა სტივ ბუშემი, მეგობრებო, უნიჭიერესი მსახიობი, ხშირად მას როლებზე არ ამტკიცებდნენ მისი კბილების გამო, მაგრამ მინდა გითხრა თავის კარიერაში უკვე 198 როლი აქვს სერიალებში, ფილმებსა თუ გახმოვანებაში ჩათვლილი, უამრავი კინო ჯილდო და 42 ადგილი ყველა დროის საუკეთესო მამაკაც მსახიობების ტოპ 5000 სიასეთი და 42 ადგილზეა სტივ ბუშემი. ვულოცავთ დაბადების დღეს, წარმატებები უსურვოთ ჩვენ სტივიკოს და ჩვენ კი დავიწყოთ მეგობრებო. ლოტო 5.35 ოქროს ბურთის 2610 ტირაჟი 203,000 ლარზე მეტი ჯეკპოტით და 20,000 ლარზე ავიდა მეორე კატეგორია. აბა დღეს საღამოს ნახოთ რა მოხდება. 3 2 1 დავიწყეთ. ხედავ ნაძვისხევ. დიახ, 20,000-ზე ავიდა ჩვენი მეორე კატეგორია და 203,000 ლარზე მეტია ჯეკპოტი. ახლა ვნახოთ რა მოხდება დღეს მეგობრებო. იქნებ ოქროს ბურთმა დღესაც გაგვახაროს დედა როგორ გვიხარია ხოლმე, როდესაც ოქროს ბურთი მოდის ხოლმე. 5 აუცილებელი ბურთი უეჭველი, შერკინება დაიწყო და ვნახოთ ის 5 გამარჯვებული ვინ იქნება. 33-ია პირველი ბურთი 2610 ტირაჟი. აი ამ ბურთით გაიხსნა და შემდეგ ბურთსაც ველით, რა თქმა უნდა. მეორე შერკინება მალევე მორჩა და გაიმარჯვა ცხრიანმა. 33 და 9 გვაქვს. იქნებ ამ ბურთებს შორის სადღაც იმარჯვოს ოქროს ბურთმაც, მაგრამ ორიანი ოქროს ბურთს დღევანდელ მოქცევაში ჯერჯერობით და ორიანი ჩამოგვიგორდა ჩვენ. უკვე მესამე ბურთი გვაქვს და მესამეს მერე რა მოდის? ტრადიციულად მოდის მეოთხე. მეოთხე მოდის და ოთხიანიც აწერია ამ ბურთს. 24 არის შემდეგი ბურთი მეგობრებო და აი ახლა დღეს ოქროს ბურთს დავაკელით, ეთყობა კომპლიმენტები და ბოლო ბურთი არის 32. აჰა, რაღაც ლოგიკურად დაამთავრა 33-ით დაიწყო, დაამთავრა 32-ით. 2610 ტირაჟი ყოველ შემთხვევაში ასე რომ დასრულდა, ფაქტია და გადავიმეოროთ ჩვენ ყველამ ერთად წავიდა 33. შემდეგ ცხრიანი, შემდეგ ორიანი, მას მოსდევს 24 და ბოლოს 32. 33, 9, 2, 24 და 32 ოქროს ბურთის გარეშე ვართ. აბა იქნებ მეორე კატეგორიასთან რაღაც კარგი ამბავი მოხდეს. ყოველ შემთხვევაში მე ძალიან მიხარია ხოლმე, როდესაც თქვენ იგებთ და თუ გინდათ უფრო მეტი მოიგოთ და უფრო მეტი იხალისოთ რა? დიახ, ლოტო.გ მეგობრებო, ლოტო.გ და თქვენ აი ასეთი გართობის სამყარო გელოდებათ. პლუს ამას რა თქმა უნდა ჩვენი 35 ოქროს ბურთის და 6.42-ის ბილეთებიც იქვე ონლაინ შეგიძლიათ ჰოპ და დაელოდოთ 6.42 სამშაბათს და პარასკევს რუსთავი 2-ის ეთერში, ხოლო ჩვენ ყოველ საღამოს 19:45 წუთზე ონლაინ ვართ. 522 გამარჯვებული დღევანდელ ტირაჟში, მეხუთე მეოთხე კატეგორია და ერთმა თქვენდაგანმა იმარჯვა მესამე კატეგორიაში და 291 ლარიც აი ამ შაბათ დღეს ჰოპ და წაიღო. ასეთი ამბავი იყო დღეს, შაბათს მოსდევს კვირა და მინდა გითხრათ რომ ხვალაც მე მოვალ თქვენთან, აბა ყველას მოგება.